Mars Tbilisis meris khonebis martvis saagentos khemdghveneli Irakli Tavarkiladze shemoguertdeba pirdapir etershi mogesalmebit batoni Irakli matlobt gadatsimashi monatsileobistvis. Მოგესალმებით, ქალბატონო თეა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს ჩუღურეთისა და ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ 34 ოჯახს შეხვდით და საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი გადაეცით. აი როგორ ვითხრათ, რამდენი ოჯახია პროგრამის დაწყებიდან დღემდე დაკმაყოფილებული? Მოგახსენებთ, პროგრამის დაწყებიდან დღემდე 3000 ოჯახზე მეტი არის უკვე დაკმაყოფილებული. Ეს რა თქმა უნდა არის ქალაქის მასშტაბით და თუმცა სამწუხაროდ ეს არ არის ის ოდენობა, რომლითაც ვასრულებთ. დღესაც მიმდინარეობს განაცხადების შემოსვლა და მუდმივ რეჟიმში ხდება ახალი განაცხადების როგორც შემოსვლა, ასევე განხილვა და შემდგომში მათი ნაწილის დაკმაყოფილებაც. კი ბატონო, აი ახალ განაცხადებს ოდნავ მოგვიანებით კითხავთ, მანამდე რომ გითხრა, ძირითადად რა მიზეზით ვერ ხდებოდა მაგალითად ასეთ საკითხებზე დამადასტურებელი დოკუმენტის მიღება და რა პროცედურები მიმდინარეობს იმისთვის, რომ საბოლოოდ გაიცეს დაკანონება? Გარკვეული პრობლემები არსებობდა, ეს არის სხვადასხვა ტიპის პრობლემები, მათ შორის არის პრობლემები დოკუმენტაციასთან მიმართებაში, როგორც მოგეხსენებათ, ძველი არქივების დოკუმენტები ხშირად არის დაკარგული, ხშირი შემთხვევები არის, რომ არის დაკარგული, ზოგ შემთხვევაში დამწვარი, ასევე ადამიანებს თვითონ ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე ვერ ახერხებდნენ იმ აზომითი ნახაზების გაკეთებას, იმ დოკუმენტაციის მოგროვებას, თანხმობების მიღებას სხვადასხვა უწყებებიდან, რომელიც დამატებით ხარჯებთან იყო და არის დაკავშირებული. შესაბამისად, მუნიციპალიტეტი ამ ნაწილში მაქსიმალურად ცდილობს, რომ შევიდეს, თვითონ გააკეთოს ის ქმედებები და ის საჭირო, შეაგროვოს ის საჭირო დოკუმენტაცია, რომელიც მისცემს შესაძლებლობას მოქალაქეს, რომ დაისაკუთროს აღნიშნული ბინები და შესაბამისად, როგორც პროცესში, ასევე დოკუმენტაციის მოგროვებაში ვეხმარებით იმ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, რომელთათვისაც ეს პროგრამა ერგება და მათ საკითხის გადაწყვეტის გზა არის მხოლოდ ეს გზა და არა სხვა გზა, მაგალითად მივიდეს და თვითონ შეძლოს დარეგისტრირება საჯარო რეესში. კი ბატონო, აი პროგრამის ამოქმედებიდან თქვენ თუ გქონიათ პრაქტიკაში მაგალითად სადავო ფართების საქმე, მაგალითად ერთი და იგივე ფართზე ან ერთი და იგივე ბინაზე რამდენიმე ოჯახს ჰქონდეს პრეტენზია? Შეიძლება ითქვას, რომ თითქმის არ ქონია, რამოდენიმე საკითხი ახლა უბრალოდ მახსენდება ძველი, ასე ვთქვათ, დასაწყისში წლებში, თუმცა ესეც რა თქმა უნდა შეთანხმებით, ურთიერთშეთანხმებით მოქალაქეებს შორის და მუნიციპალიტეტთან ერთად შეთანხმების შორის გადაწყვეტილია ეს საკითხები. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ყოველ შემთხვევაში მიმდინარე პროცესი რაც არის და რა განაცხადებსაც განვიხილავთ, ამ ეტაპზე მსგავსი სახის პრობლემა არ გვაქვს, რომ ორ დაინტერესებულ პირს ერთ იმაზე ქონდეს პრეტენზია. Თუმცა არის გარკვეული პრობლემები იქ დოკუმენტაციის მოგროვებასთან დაკავშირებით, სიზუსტეები რამდენად სწორია, კვადრატულობები, აზომითი ნახაზები, ასე შემდეგ. ეს პრობლემები არის, რასაც საკმაოდ ბევრი დრო ჭირდება მომზადებას, თუმცა მოქალაქეებთან, თითოეული რაიონის გამგეობასთან ერთად ჩართულები ვართ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოკლევადებში მოვახდინოთ სრული, ასე ვთქვათ, კონსოლიდირება ყველა სამსახურის და უკვე შემდგომში თბილისის სამთავრობის და საკრებულოს მეშვეობით გადაწყვეტილების მიღება და შესაბამისი ფართების დაკანონება. კი ბატონო, აი არაერთი მოქალაქე გვიყურებს ახლა და გვისმენს ალბათ პირდაპირ ეთერში და მოდით მათთვის კიდევ ერთხელ რომ განვმარტოთ, რა უნდა იცოდნენ მოქალაქეებმა, რომ თქვენამდე მოვიდნენ და ვის შეუძლია ამ პროგრამით სარგებლობა? კი ბატონო, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს შეეხება იმ ადამიანებს, ვინც ათობით წლების განმავლობაში ცხოვრობენ მუნიციპალურ ან სახელმწიფო ქონებებში და გარკვეული ბიუროკრატიული თუ სხვა მიზეზების გამო ვერ ახერხებენ აღნიშნული ფართების თავის საკუთრებაში დარეგისტრირებას. დოკუმენტები რაც არის, რომელიც აუცილებელია, რომ იქნას წარმოდგენილი იმისათვის, რომ მოხდეს დაკანონება, ამაზე ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია შეუძლიათ მიიღოთ ადგილობრივ გამგეობებში, შეუძლია ნებისმიერი ადამიანი მივიდეს და გაუწევენ კონსულტაციას, აუხსნიან თუ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს ადამიანები იმისათვის, რომ მოხდეს მათზე დაკანონება. როგორც აღნიშნეთ, ძირითადი ეს არის, რომ იყოს მუნიციპალური ან სახელმწიფო საკუთრება, არ იყოს ვინმეს მოთხოვნა, სხვა კერძო პირის მოთხოვნა აღნიშნულ ტერიტორიაზე და წლების განმავლობაში უნდა ფიქსირდებოდეს ფლობა აღნიშნული
partebit ploba da sargeploba. Ei bato, anu programis amokmedebis shemdegats tu moxta aseti magalitad plobashi ragats territoriis partis atvisebs matat sheuzuliat mogmarton da gaiaron es etapi. Ratkma unda es ara ara ratkma unda es ar sheekhba programis amokmedebis shemdgom shesul adamianebs ase vtkvat tvitnebulat ukanonot shechil adamianebs ar sheekhba es sheekhba im adamianebs romlebsats 10 15 zogierti shemtkhovebi gvaqs 80 qvelaze dzveli khonda 1983 წლიდან ადამიანი ცხოვრობდა ამ ფარში და ვერ ახერხებდა დოკუმენტაციას, იმიტომ რომ იყო ძველი დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზეც დღეს ვერ ახერხებდა რეგისტრაციას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ამ პროგრამამ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა წაახალისოს ახალი თვითნებურად უკანონო ჩეჭრები მუნიციპალურ ან სახელმწიფო საკუთრებებში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თბილისის მერის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი.